Nicolas Sarkozy, François Hollande's president is უფლებამოსილება ოფიციალურად გადააბარა. François Mitterrand's president obidan 17 წლის შემდეგ საფრანგეთის პირველი მემარცხენე ლიდერი ჰყავს. Ახალი პრეზიდენტის თხოვნით ინაუგურაციის ცერემონია მოგზაურობულ ვითარებაში ჩაიარა ღონის ძიაბას ელისეს სასახლეში 400-მდე სტუმარი დაესწრო. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი ელისე სასახლეში დილის 10 საათზე მივიდა. ჟურნალისტებს უყურადღებოდ არ დარჩენიათ ის ფაქტი, რომ გზაში პრეზიდენტის კორტეჟი შუქნიშნებთან წითელ შუქზე ჩერდებოდა და ფეხით მოსიარულეებს გზას უთმობდა. სასახლის შესასვლელთან ფრანსუა ოლანდის ნიკოლა სარკოზი დახვდა. ოფიციალური მისალმების შემდეგ ორივე კაბინეტში განმარტოვდა, სადაც სარკოზიმ ახალ პრეზიდენტს ბირთვულ კოდთან ერთად საიდუმლო დოკუმენტები გადასცა. ნახევარ საათიანი შეხვედრის შემდეგ ყოფილი და მოქმედი პრეზიდენტები პირველ ქალბატონებთან ერთად გამოჩნდნენ. ნიკოლა სარკოზი და კარლა ბრუნი სასახლიდან ტაშით გააცილეს. ინაუგურაციის ცერემონია სასახლის დარბაზში გაიმართა. საფრანგეთის არმიის გენერალმა მთავარსარდალი საპატიო ლეგიონის ორდენით დააჯილდოვა. პრეზიდენტის რანგში სიტყვით გამოსვლისას ოლანდიმ ევროპაში ეკონომიკურ კრიზისზე ისაუბრა. L'Europe a besoin de projets. Არსებული კრიზისის დასაძლევად ევროპას ჭირდება ახალი პროექტები, ურთიერთთანამშრომლობა, სოლიდარობა და ზრდა. დარბაზიდან ცერემონიამ გარეთ გადაინაცვლა. საფრანგეთის მთავარსარდალმა სასახლის ეზოში სამხედრო აღლუმი ჩაიბარა. ამის შემდეგ ტრადიციულად ქვეყნის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა შანზელიზეზე ციტროენის მარკის ჰიბრიდული მანქანით ჩაიარა. დღეიდან საფრანგეთის პრეზიდენტს ეს ავტომობილი მოემსახურება. წვიმიანი ამინდის მიუხედავად პრეზიდენტი ოლანდი ქუჩაში მის შესახვედრად გამოსულ ხალხს მანქანიდან ფეხზე მდგომი ესალმებოდა. ცოტა ხანში პროცესიამ ტრიუმფალურ თახთან გადაინაცვლა, სადაც პრეზიდენტმა უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინით შეამკო. ცერემონია პრეზიდენტმა მხარდამჭერებთან შეხვედრით დაასრულა. მედიასაშუალებებში პუტინის მინისტრთა ახალი კაბინეტი წარუდგინა. რუსეთის ახლად დანიშნული პრემიერ-მინისტრი მთავრობის ახალ სტრატეგიად სიღარიბის დამარცხებას, უმუშევრობის აღმოფხვრასა და ინფლაციის შეჩერებას ასახელებს. პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტს კრემლში შეხვდა. ახალი მინისტრთა კაბინეტის დამტკიცებამდე მთავრობის წინაშემადგენლობა ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. ამ წინადადებას განვიხილავდა, შემდეგ ხელს მოაწერ ბრძანება სტრუქტურის ჩამოყალიბების შესახებ. თითოეულ კანდიდატთან პირადად დავიწყებ კონსულტაციებს. რუპერტ მერდოკის მედიასაშუალებებში სატელეფონო მოსმენების სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით სამეფო პროკურატურამ ეჭვმიტანილებს ბრალი ოფიციალურად წაუყენა. წელიწად ნახევრიანი გამოძიების შემდეგ ყოფილ რედაქტორ რებეკა ბრუქს და მის მეუღლეს მართსაჯულებისთვის ხელი შეშლის მიზნით შეთქმულებაში ედებათ ბრალი. საუბარია სამართალდამცველებისგან დოკუმენტებისა და კომპიუტერული მასალების დამალვაზე. მათთან ერთად სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა კიდევ 4 თანამშრომელს დაეკისრა. საბერძნეთი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება ქვეყნის პრეზიდენტის მცდელობა მრავალპარტიული კოალიციის შესაქმნელად კრახით დასრულდა. სამთავრობო და საფინანსო კრიზისში მყოფ საბერძნეთს ევროკავშირი დახმარებას სთავაზობს, თუმცა სანაცვლოდ ათენისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას ითხოვს. მოლაპარაკების მესამე რაუნდი სამ პოლიტიკურ პარტიას შორის უშედეგოდ დასრულდა. საბერძნეთში ვადამდელი არჩევნები კიდევ ერთხელ დაინიშნა. ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება უკვე გადაწყვეტილი არჩევნები, სავარაუდოდ ივნისში გაიმართება. მანამდე ქვეყანაში დროებითი მთავრობა დარჩება, ეროვნული მთავრობის არარსებობა და ამ ხელშეკრულებიდან გამოდიშვა ქვეყნის სუვერენიტეტს და თითოეულ ბერძნულ ოჯახს საფრთხეს შეუქმნის. 6 მაისს გამართული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მთავრობის შესაქმნელად პარტიებმა საკმარისი ხმების რაოდენობა ვერ მიიღეს. კოალიციის ფორმირება ვერც ქვეყნის პრეზიდენტმა შეძლო. შექმნილი კრიზისის გამო ევროკავშირი საბერძნეთის მიმართ სოლიდარულია, თუმცა ევროპელები პირობების შესრულებას ითხოვენ. საბერძნეთის მიერ ევროზონის დატოვების საკითხს ერთი წამითაც არ განვიხილავ. ეს არის ნონსენსი და პროპაგანდა. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ბერძნულ დემოკრატიას. სოლიდარობა საბერძნეთის მიმართ, რომელიც ყოველთვის იქნება ევროკავშირის წევრი, არ არის სადავო საკითხი. სოლიდარობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეწყდება, თუ საბერძნეთის შეთანხმებას უღალატებს, მაგრამ არ მგონია ეს ასე მოხდეს. განმეორებით არჩევნებზე საბერძნეთში მემარცხენების გამარჯვებას არ გამორიცხავენ. მემარცხენე პარტია სირიზა ევროზონას უპირისპირდება და ევროკავშირის მოთხოვნას, ფინანსური დახმარების სანაცვლოდ მკაცრ ეკონომიკურ რეფორმას ეწინააღმდეგება.